საქართველოში ამოქმედება ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის შესახებ ევროპის საბჭოს კონვენცია, რომელიც ასევე ცნობილია სტამბოლის კონვენციის სახელწოდებით. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მოახლოებასთან ერთად მმართველი პარტია ქართული ოცნება მიმდინარე პერიოდში კანდიდატების სიებს აქვეყნებს. BBC-სთან ერთად საქართველოზე CNN-ით საუბრობს. CNN-მა საქართველოს შესახებ სტატია გამოაქვეყნა. თემაზე კონცენტრირებით ქალების ნარატივში. ამერიკის კინოაკადემიის დაჯილდოების 90-მე ცერემონიალზე უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში წარსადგენად საქართველოდან ანა ურუშაძის ფილმის საშიში დედა გაიგზავნება. მოგესალმებით ახალი სეზონი და ჩვეული ენერგიული აქტუალური სასარგებლო ინფორმაციით, საინტერესო ინფორმაციით დახუნძლული და დატვირთული დილის შემდეგ ბიზნეს მედია საქართველოს ერთიანობა ჩვენს ნებისმიერ პროექტში მარტივად შეინიშნება. გიორგი ისაკაძე ქალების ნარატივის სერიალშიც გვახარებს ცხადია და განაგრძობს მნიშვნელოვანი სიახლეების ტირაჟირებას. გვახარებს სოციალური ქსელის Facebook-ის არჩევანით ახალ ქართველ თანამშრომელთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, ჩემთვის პატივია ქალების ნარატივში პერიოდული სტუმრობა, მასპინძლის რანგში ვიმედოვნებთ სააგენტო Redberry-ის account manager-ი ნინა ნუცუბიძე საომალოდ ქალების ნარატივის სტუმარი იქნება და დეტალურად მოგვიყვება ახალი პოზიციის შესახებ მსოფლიოს უმსხვილეს სოციალურ ქსელში, რომელმაც ვაკანსია ივლისის ბოლოს გამოაცხადა. კომპანია ანალიტიკური გუნდის წევრს ეძებდა, რომელიც მონაცემთა ოპტიმიზაციის გარდა ეფექტურად წარმართავდა მომხმარებელთა ანგარიშებთან დაკავშირებულ პრობლემებს და გააუმჯობესებდა დახმარების სერვისს. მარტივად გამოვა დარწმუნებული ვარ, ამას ჩვენ მოვიკითხავთ. რამდენიმე ხანში ბიზნეს მედია საქართველოს წარმატებას უსურვებს ნინა ნუცუბიძეს, გადაცემის ანონსის შემდეგ, რა თქმა უნდა, საქართველოში მიმდინარე მოვლენებით კი ბრუნდებით დაგვალოდეთ. სექტემბერი და ახალი სეზონი TV პირველის საეთერო სივრცეში. განახლებული ქალების ნარატივი კვლავ აქტუალური და საჭირო თემებით. TV პირველის სამომავლო გეგმებსა და ახალ სეზონზე მიმდინარე სიახლეებზე ნინო შუბლაძე, TV პირველის საინფორმაციო პოლიტიკური მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობს. მიზანი მსოფლიოში ქალების დაცვა ძალადობისა და დისკრიმინაციის სხვადასხვა ფორმებისგან. ევროპის საბჭოს კონვენცია, რომელიც სტამბოლის კონვენციის სახელწოდებითაა ცნობილი, 2017 წლის 1 სექტემბრიდან საქართველოში ამოქმედდა. ბაია პატარაია კავშირის საფარის ხელმძღვანელი ქალების ნარატივის სტუდიაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცელ აღიძესთან ერთად. დაპირების სამებრ მიმდინარე მოვლენებით ხსნით გადაცემა საქართველოში ამოქმედება ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის შესახებ ევროპის საბჭოს კონვენცია, რომელიც ასევე ცნობილია სტამბოლის კონვენციის სახელწოდებით. სამინისტროში აცხადებენ, რომ სტამბოლის კონვენციის ამოქმედება მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია საქართველოში ქალთა უფლებების უკეთ დაცვისა და განმტკიცების გზაზე. კონვენციის ამოქმედება ასევე თვისობრივად გააუმჯობესებს ქალთა წინააღმდეგ ძალადობისგან და ოჯახში ძალადობისგან დაცვის სამართლებრივ და ინსტიტუციურ ჩარჩოს. სტამბოლის კონვენცია წარმოადგენს სამართლებრივად სავალდებულო საერთაშორისო დოკუმენტს, რომელიც მიზნად ისახავს მსოფლიოში ქალების დაცვას, ძალადობის ყველა ფორმისაგან, ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის პრევენციას, გამოძიებასა და აღმოფხვრას, ასევე ხელს უწყობს ქალთა წინააღმდეგ დისკრიმინაციის ყველა ფორმისა და ოჯახში ძალადობის აღმოფხვრას. კონვენცია ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს ძალადობის მსხვერპლ ქალებს. დღევანდელი მდგომარეობით კონვენცია ძალაში ევროპის საბჭოს 24 ქვეყნისთვის არის. აცხადებენ საგარეო უწყებაში. მათივე ინფორმაციით სტამბოლის კონვენცია ითვალისწინებს მონიტორინგის მექანიზმის ამოქმედებას, როგორც ეროვნულ, ისე საერთაშორისო დონეზე. კერძოდ კონვენციის საფუძველზე შეიქმნება ექსპერტთა სპეციალური ჯგუფი, რომელიც მონიტორინგს გაუწევს მხარეთა მიერ კონვენციის დებულებებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. სამინისტროს განცხადებით, სტამბოლის კონვენციის ეფექტიანი იმპლემენტაციის მიზნით საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების მიერ შემუშავდა და მიღებულია მთელი რიგი მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები. და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მოახლოებასთან ერთად მმართველი პარტია ქართული ოცნება მიმდინარე პერიოდში კანდიდატების სიებს აქვეყნებს. ამ ეტაპზე გამოქვეყნებულია თბილისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე დედაქალაქის მაჟორიტარი დეპუტატობის სია, სადაც წარდგენილი 25 კანდიდატიდან გენდერი შემდეგნაირად გადანაწილდა. 6 ქალი კანდიდატი და 19 მამაკაცი. ამასთან ასევე საინტერესოა იმერეთის მერობის კანდიდატების რაოდენობაში რამდენად აღინიშნება ქალების აქტიურობა. ამ შემთხვევაში
წარდგენილი 12 კანდიდატიდან 12-ვე მამაკაცია. შეგახსენებთ, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 2017 წლის 21 ოქტომბერს გაიმართება. მეგონი ცოტაა. ძალიან ცოტაა. აშკარად ოცნებას ან მართლ პარტია შეძლო უკეთე ოცნება და მოეძია ქალბატონები, რომლებიც მრავლად არიან იმერეთშიც განსაკუთრებით მომიწყენენ ჩემი კუთხის მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული პოლიტიკის ავანგარდში ყოფნისას მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ეს ველი ბოლო წლებია ერთი და იგივე ქალბატონები თუ საქალბატონე სახეებით არის შევსებული, ეს შეიცვლება და მართველი პარტია იქნება თუ სხვები გამოიყვანენ ავანსცენაზე, რაც შეიძლება ახალ ქალბატონებს და სახეებს, პროფესიონალებს თავისი იმის. არათუ მოვიკითხავთ, ისინი ქალების ნარატივის ხშირი სტუმრები გახდებიან. ცხადია. და ბევრი რესპონდენტი ქალების ნარატივის ხოთშუს პირდაპირ უყურებს ამ ამბავს. ანუ ქალების ნარატივი ზუსტად იმიტომ შეიქმნა, რომ ფაქტიურად დღეში მინიმუმ 2 რესპონდენტს თქვენ ხედავთ, რომლებიც პროფესიონალები არიან თავიანთი მიმართულებების, ასე რომ თქვათ ეგრეც არ არის საქმე, რომ 6 იყოს 25-ში და 0 12-ში. ცხადია და ამ ამბავს კიდევ დაუბრუნდებით, ბუნებრივია პოლიტიკიდან ხელოვნებაში გადავინაცვლოთ, გიორგი. ჩემთვის საყვარელი თემა. მარიამ ხაჭვანის ფილმმა დედე ხორვატიაში ავანტურა საერთაშორისო კინოფესტივალზე გრან-პრი მოიპოვა. ამის შესახებ საქართველოს ნაციონალური ფილმის ცენტრის ვებგვერდიდან ვიგებთ. მთავარი პრიზი ნამუშევარმა საუკეთესო ევროპული კოპროდუქციისთვის მიიღო. ჟიურის წევრები იყვნენ კანის კინოფესტივალის გენერალური დირექტორის მოადგილე და მთავარი სელექტორი კრისტიან ჟუნი, სცენარისტი და პროდიუსერი ნიკოლას რეჟისორი ნევიო მარესოვიჩი და ოცანა რამჟაკი. სხვათა შორის ფილმმა ასევე მოიპოვა ორიგო ფილმ გრუპის ფულადი მხარდაჭერა რეჟისორის შემდეგი პროექტისთვის, ასე რომ შემდეგი წარმატებაც გარდაუვალია დამჯერა. გარანტირებული გვაქვს ხადია. იმედიც არ არის აქ, იმედსაც ვიქონიებ. იმედი კარგად იყოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ წარმატება იქნება. და ამერიკის კინოაკადემიის დაჯილდოების 91-ე ცერემონიალზე, რომელსაც რა თქმა უნდა, მთელი საზოგადოება ელის, უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში წარსადგენად საქართველოდან ანა ურუშაძის ფილმი საშიში დედა გაიგზავნება. საშიში დედა, რომელშიც მთავარ როლს ნატა მურვანიძე ასრულებს, აკრძალვებსა და სტერეოტიპებზე, მორალურ ნორმებსა და სოციალურ პასუხისმგებლობაზე მოგვითხრობს. ფილმი 50 წლის ქალის მანანას ცხოვრებას ასახავს, დედა და დიასახლისი დილემის წინაშე დგას, მას უწევს არჩევანი გააკეთოს ოჯახურ ცხოვრებასა და დიდი ხნის ნებიან გატაცებას შორის. მანანა ცხოვრების აზრს წერაში პოულობს. ამერიკის კინოაკადემიამ ტრადიციულად თხოვნით მიმართა ეროვნულ კინოცენტრს შეერჩია 2017 წლის კანდიდატი ფილმი საქართველოდან ოსკარის ნომინაციისთვის და სხვათა შორის საუკეთესო უცხოენოვანი ფილმი 2 აგვისტოს ეროვნულმა კინოცენტრმა განაცხადის მიღება დაიწყო, რომელიც 9 დღეში 11 აგვისტოს დასრულდა და კონკურსის ფარგლებში სულ შევიდა 4 განაცხადი. შესაბამისად, ოსკარზე საქართველოს კანდიდატი ფილმის სტატუსის მოსაპოვებლად წელს 4 ქართული ფილმი იბრძოდა. მოდი ეხლა ოსკარზე გადავიდეთ. აუცილებლად უნდა გადავიდეთ ამ სტილზე. ვარ, ვიდრე კოდაკის სახელგანთქმული კინოთეატრი იქნება ჩემი და შენი მათექნებად უბრალოდ ჩემი და შენი ხილვის ბედნიერება. არა, ჩვენებად გამოიშტებით წითელ ხალიჩაზე. კი ბატონო. ცოტა მეტი ვილაპარაკოთ. მე მომწონს შენთან ერთად ოცნება ეთერში, რომელიც შემდეგ უკვე რეალობად იქცევა და ნახოთ უკვე მოვლენების განვითარებას დაველოდებით ამ მიმართულებით. ჩემი ბედნიერი ოჯახი. ძევლები ლუკა და საშიში დედა იქნება თუ არა საშიში დედა წარდგენილი საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში. ამას 2018 წლის 23 იანვარს ნომინანტთა საბოლოო სიის გამოცხადების დროს გავიგებთ. რაც შეეხება დაჯილდოებას, ის მომდევნო წლის 4 მარტს ლოს-ანჯელესში დოლბის თეატრში ჩატარდება. მანამდე კი ჰოლივუდ რეპორტერმა ანა ურუშაძის ფილმს საშიში დედა სტატია მიუძღვნა. სადაც განხილულია ფილმის როგორც ტექნიკური, ასევე შინაარსობრივი მხარე. სტატია საშიში დედის ამბიციურ დებიუტად მოხსენიებით იწყება. მე მომწონს ესეთი დებიუტი და ესეთი დასაწყისი დიდი სტატიისა. ტექსტში ნათქვამია, რომ ანა ურუშაძე ქართველი აღიარებული რეჟისორის ზაზა ურუშაძის შვილია, რომლის ფილმიც მანდარინები 2013 წელს ოსკარზე გახლდათ წარდგენილი. საქართველოს მსოფლიო საუბრობს არა მხოლოდ ჩვენს ხელოვნებაზე, BBC-სთან ერთად საქართველოს CNN-იც ალაპარაკდა. CNN-მა საქართველოს შესახებ სტატია გამოაქვეყნა. სტატიაში საუბარია საქართველოს ულამაზეს ადგილებზე, კონკრეტულად კი ყაზბეგზე. ავტორი მკითხველს ყაზბეგის მთისკენ დაუვიწყარ მოგზაურობაზე და ყაზბეგის რაიონის სოფელ სტეფანწმინდაში ზღვის დონიდან 1800 მეტრის სიმაღლეზე მდებარე ყაზბეგის სასტუმროების შესახებ უყვება. ბათუმში კი კლასიკური მუსიკის მეხუთე საერთაშორისო ფესტივალი ბათუმი Music Fest დაიწყო. ფესტივალის გახსნა საჭარის მთავრობის თავმჯდომარე მეუღლესთან ერთად დაესწრო. ტრადიციისამებრ ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის სცენაზე ბათუმი Music Fest-ის ფესტივალის დამფუძნებელმა ელისო ბოლქვაძემ
ბათუმის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად გახსნა, ქართველ პიანისტთან ერთად სცენაზე გამოვიდა ვიოლონჩელისტი ალექსანდრა ჩაუშიანი, ორკესტრს კი დავით მუქერია უწევდა დირიჟორობას. საეთერო განტვირთვა მოვაწყეთ, შესაძლოა ითქვას გიორგი, მიუხედავად იმისა, რომ დასვენება სავარაუდოდ ჩემსავით ვერ ჩვენ მოასწარი, იმიტომ გადატვირთული საათია ეთერში ვარ, კიდე არა უშო. კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი ბათუმი Music Fest, რომელიც ბათუმში 2-8 სექტემბერს იმართება, სცენაზე აერთიანებს როგორც ცნობილ მუსიკოსებს, ისე სხვადასხვა ქვეყნის ვარსკვლავებს, რიგით მეხუთე საიუბილეო ფესტივალი, რომლის ავტორია ცნობილი ქართველი პიანისტი და იუნესკოს არტისტი მშვიდობისთვის ელისო ბოლქვაძე, იუნესკოს პატრონაჟით ტარდება ეს საქართველოს ფესტივალების ისტორიაში პირველი შემთხვევაა. საუკუნეების განმავლობაში სამეფო ოჯახში გათხოვილი ქალბატონების ქორწინება ხშირ შემთხვევაში კრახით სრულდებოდა, რადგან მათი ცხოვრება არც ისეთი ზღაპრული იყო, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. რეალურად მათ უწევდათ ნასვა მეუღლესთან შეგუება და უსიყვარულოდ ცხოვრებაც კი. დროთა განმავლობაში კი ოჯახი ინგრეოდა. ცხადია, სწორედ ასეთი ქალბატონების რეიტინგი გამოაქვეყნა გამოცემა History, სადაც ქართველი თამარ მეფეც მოხვდა, რომელიც 1187 წელს უკრაინის პრინც გიორგი ბოგოლიუბსკის გაყვაცოლად, თუმცა ქორწინება მალევე დასრულდა, რადგან გიორგი უგუნური, ქრონიკულად ნასვამი და ფეთქებადი ხასიათის ადამიანი იყო. ხოლო მას შემდეგ, რაც სახალხოდ შეარწყვინა თამარ მეფე და გამოაცხადა, რომ დაორსულება არ შეეძლო, მათ საბოლოოდ გადაწყვიტეს ურთიერთობა დაესრულებინათ. მოგვიანებით თამარ მეფე მეორედ გათხოვდა და მალევე გააჩინა ორი ჯანმრთელი ბავშვი. აღნიშნულ სიაში თამარ მეფის გარდა პრინცესა დაიანაც დასახელდა. ამიტომაც მოგოლიბოვი იყო იური და გიორგი იყო ეს უბრალოდ მისი ზედმეტ სახელი, რომელიც ქართველებმა უბოძეს მას. შემოდგომას კი დედაქალაქი სიახლეებით ხდება. უახლოეს მომავალში გალერეა თბილისი უნდა გაიხსნას. პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს რუსთაველის გამზირზე ყოფილი უნივერმაღის შენობის ადგილას მრავალფუნქციური სავაჭრო ცენტრის განთავსებას, წარადგენს საქართველოს თანაინვესტირების ფონდის და გალერეა თბილისის ექსკლუზიური ბროკერის Colliers International Georgia's ხელმძღვანელმა პირებმა წარადგინეს. გალერეა თბილისის ჯამური სავაჭრო პარკი, ქალბატონებო და ბატონებო, არც მეტი არც ნაკლები 22 კვადრატული მეტრი. ერთ დიდ სივრცეში ინტეგრირებული იქნება საცალო ვაჭრობისთვის განკუთვნილი 5 სართული და საკვები ზონა. გალერეა თბილისი ვიზიტორებს შოპინგის საშუალებასაც მისცემს. არ ვივიწყებთ ამ მნიშვნელოვან ფაქტს. სავაჭრო ცენტრში წარმოდგენილი იქნება საშუალო და საშუალოზე მაღალი დონის ადგილობრივი და საერთაშორისო მსოფლიოში ცნობილი ბრენდების საინტერესო ნაზავი. საკვები ზონა მოეწყობა სავაჭრო ცენტრის ბოლო სართულზე, სადაც განთავსდება რესტორნები, კაფეები და სწრაფი კვების ობიექტებით. სავაჭრო ცენტრის ბოლო სართულზე ასევე მოეწყობა ღია სივრცე ვერანდა. ეს იქნება პროექტის ერთ-ერთი უნიკალური კომპონენტი. ვერანდაზე გალერეა თბილისის ვიზიტორებს განტვირთვის და თბილისის ლამაზი ხედებით ტკბობის შესანიშნავი საშუალება მიეცემათ. ესეც მეტად მნიშვნელოვანი კომპონენტი. შენობის სამხრეთ ნაწილში კი განთავსდება 308 ავტომანქანაზე გათვლილი მიწისქვეშა ავტოსადგომი, რაც საგრძნობლად შეამცირებს ქალაქში არსებულ პარკირების პრობლემას. კარგია, რომ ქალაქში დღითიდღე მზარდი ავტომობილების სიმრავლე არ გვავიწყდება და ცხადია ვზრუნავთ უკვე პარკირებაზეც და ბუნებრივია ეს მიმართულება კიდევ ხშირად იქნება ჩვენი გადაცემების განხილვის საგანი და თემა, როგორც არაერთ გზის. ვინ თქვა? ამის შემდეგ ვინც თქვა ან ვინებავთ ვინ ბრძანა, რომ ქალების ნარატივში იქნება ნაკლები ინფორმაციები და ახალი ამბები საქმიან ქალბატონებზე და ყველაზე მეტად საქართველოსთან. კიდევ ერთი დასტური, რომ პროექტი შედგა, ეს გამორჩეული პროექტია პირადად ჩემთვის, მთლიანად ბიზნეს მედია საქართველოსთვის და დარწმუნებული ვარ, პროექტი, რომელიც სულ რამდენიმე თვეა ტელევიზიის ეთერშია, ძალიან სერიოზული პერსპექტივები აქვს, ცხადია, არა მხოლოდ სატელევიზიო ჭრილში. მე ამეყება ბიზნეს მედია საქართველოს გუნდში ყოფნა, აუცილებლად უნდა აღვნიშნო ესეც მთავარი ხაზი და მიხარია ახალი სეზონის გახსნა. ბუნებრივია, რამდენიმე წუთში უკვე ჩემს საყვარელ ბლოგზე გადავინაცვლებთ საყვარელ რესპონდენტებთან საუბარს ველით ძალიან საინტერესო თემაზე და ბუნებრივია იმ აქტუალურ და მნიშვნელოვან მიმართულებებზე, რომელიც ნებისმიერ დროს საინტერესოს ჩვენს მაყურებელს. დაგველოდით. დაგველოდით. სულ მალე. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს.
დენისი ფორბსის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. ვეთ 365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების მდივანი ჯანეტ ნაპოლიტანო ფორბსის გავლენიანი ქალების სიაში მერვე ადგილზეა. ნაპოლიტანო სიდიდით მესამე დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, რომლის ბიუჯეტიც 48 მილიარდია, ხოლო თანამშრომლების რაოდენობა 240,000. ნაპოლიტანოს დეპარტამენტის კომპეტენციაში შედის საიმიგრაციო და საბაჟო საზღვრის დაცვა. ნაპოლიტანო პასუხისმგებელია საიდუმლო სამსახურის და კიბერუსაფრთხოების სამსახურებზე. მან ფორბსის ქალთა სამიტზე 2013 წლის მაისში განაცხადა: ჩვენი ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულ მომენტში, როგორშიც ის ახლა, ქალთა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არასდროს ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი. ჯანეტ ნაპოლიტანოს წლიური ანაზღაურება 750,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. უკვე უცხოეთში მიმდინარე მოვლენებს უნდა გადავხედოთ, არ გამოგრჩება არც ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი. ფეხსაცმელების ბრენდის ჯიმი ჩუს დაუბეგრავი მოგება სამჯერ გაიზარდა. მაიკლ კორსთან დადებული გარიგების ფონზე ამ გარიგების შესახებ რამდენიმე თვის წინ გახდა ცნობილი და ასევე ისიც, რომ მაიკლ კორსი ჯიმი ჩუსში მილიარდ 200 მილიონ დოლარს გადაიხდის. გავრცელებული ინფორმაციით ფეხსაცმელების კომპანიის მოგებამ ამ წლის პირველ ნახევარში 18 მილიონი ფუნტი სტერლინგი შეადგინა, ხოლო შარშან იანვარ-ივნისში 6 მილიონ 600,000 ფუნტი. ჯიმი ჩუს გაყიდვები იაპონიაში 11%-ით გაიზარდა, ხოლო დანარჩენ აზიაში 8.2%-ით. ამერიკის შეერთებულ შტატებში გაყიდვები 2.7%-ით შემცირდა, ხოლო დიდ ბრიტანეთში და ევროპაში 5.9%-ით გაიზარდა. დიზაინერმა ჯონ ლუისმა კი საბავშვო ტანსაცმლის ასორტიმენტი შექმნა, რომელსაც არ აქვს გოგოს და ბიჭის სიარლიკი და ნეიტრალური პრინტით არის წარმოდგენილი. ამ ნაბიჯით კი დიზაინერი ცდილობს დაამსხვრიოს გენდერული სტერეოტიპები და შექმნას 0-დან 14 წლამდე უნისექსის ტიპის სამოსი. უახლოეს მომავალში სასკოლო ფორმების შექმნაზეც გადავა, რომელსაც ასევე არ ექნება სქესი. საბავშვო ტანსაცმლის დეპარტამენტის ხელმძღვანელი კეროლაინ ბეტისი კი აცხადებს, რომ მართალია მხარს უჭერს გენდერული სტერეოტიპების დამსხვრევას, თუმცა მაღაზიაში აუცილებელია სხვადასხვა სახის სამოსი იყოს წარმოდგენილი, იმისთვის რომ მშობლებს არჩევანის საშუალება მიეცეთ. ახალი საბავშვო კოლექციის შეძენა სხვადასხვა სავაჭრო ცენტრებში უკვე შესაძლებელია, უახლოეს მომავალში კი წარმოების გაფართოებაც იგეგმება. შვედურმა სპორტულმა კომპანია სტადიუმმა ქალი სპორტსმენების მხარდასაჭერად ახალი სარეკლამო ვიდეო რგოლი გამოუშვა. სააგენტო Made to Order-ის მიერ შექმნილი რგოლი Fill the Stadium კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ ქალბატონების ასპარეზი არანაკლებ მნიშვნელოვანი, ამაღელვებელი, წარმატებული და სანახაობრივია. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ დროში ქალი სპორტში უკვე გასაკვირი არ არის, მაინც მათ გაცილებით უფრო მეტი ძალისხმევა ვარჯიში და მონდომება სჭირდებათ იმისთვის, რომ საკუთარი შესაძლებლობები სრულად წარმოადგინონ და საზოგადოების თვალში კაცებსაც გაუტოლდნენ, ამბობენ ასე. სწორედ ამიტომ სტადიუმი და სხვა მრავალი ბრენდი მათ მხარდაჭერას წახალისებას ცდილობს. აპლიკაციების შემქმნელებისთვის Google-მა Silicon Valley-ზე კონკურსი გამართა, რომელზეც კამბოჯელმა სკოლის მოსწავლე გოგონებმა თავიანთი იდეა წარადგინეს მისი. საშუალებით ისინი სამშობლოში არსებული სიღარიბის დაძლევას აპირებენ. გოგონების მიერ შექმნილ აპლიკაციას Cambodian Identity Product ჰქვია, მისი საშუალებით მსოფლიო გაიგებს კამბოჯის ეროვნული და ადგილობრივად დამზადებული პროდუქციის შესახებ, რაც 10-დან 12 წლამდე გოგონების გამოთვლებით მათი ქვეყნის ტურიზმსა და ეკონომიკაზე დადებითად აისახება. 5 გამომგონებელი გოგოს ასაკი 10-დან 12 წლამდეა, მათი იდეა 1000 სხვა აპლიკანტს შორის საარჩიეს, გოგონებმა 12 კვირიანი კურსები გაიარეს პროგრამირებასა და მეწარმეობაში და საკუთარი იდეიდან აპლიკაცია დამოუკიდებლად შექმნეს კიდეც. და კამბოჯელი გოგონების შესახებ ჩვენ ბევრს გავიგებთ, აუცილებლად გავიზიარებთ თითოეულ ნაბიჯს, რაც შეეხება ქალების ნარატივის მორიგი აქტუალური თემის განხილვას. სტუმართან ერთად რამდენიმე წამში კი ბრუნდებით და გველოდეთ.
მერი კეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში, დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2.5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს.